როგორც პირველ კლასელი ღელამ სხოლმე სკოლაში როდესაც მიდის ეს განცდა მეუფლება ყოველი ახალი სასწავლო წლის დაწყების დროს განსაკუთრებით ამ ბოლო 8 წლის მანძილზე როდესაც მოუთმენლად ველოდებით ახალ ცვლას როდესაც მოუთმენლად ველოდებით ჩვენს მეორე-მეოთხე კურსელებს რომელიც უკვე საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში სწავლობენ. დღევანდელი დღე განსაკუთრებული დღეა. ყველა თვალსაზრისით განსაკუთრებული. ერთი, რომ იწყება ახალი სასწავლო წელი, მეორე ის, რომ თითეული თქვენთაგანი დღეს დგამთ ცხოვრებაში სრულიად ახალ ნაბიჯს. ნაბიჯს რომელმაც უნდა განსაზღვროს თქვენი მომავალი. სკოლაში ყველანი მივდივართ, ეს ჩვენი არჩევანი არ არის. აუცილებელია რომ მივიღოთ განათლება, ზოგადი განათლება, მაგრამ სკოლის შემდეგ, როდესაც ვაკეთებთ არჩევანს სპეციალობაზე, არჩევანს უმაღლეს სასწავლებელზე, ეს უკვე სერიოზული არჩევანია. მე მადლობა უნდა მოგახსენოთ იმისათვის, რომ თქვენ გააკეთეთ არჩევანი საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტზე. მადლობა უნდა მოგახსენოთ იმიტომ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ამ ბოლო წლების მანძილზე უამრავი ცილი სწამება ისმის საპატრიარქოს მიმართ, თქვენ მაინც იღებთ სწორ გადაწყვეტილებას. არ არის საქმე ასე, ჩემო ძვირფასებო, თქვენ დარწმუნდებით, რომ საქმე ასე რომ არ არის, აი ამ სასწავლებელში რა ვითარება სასწავლო პროცესის, სტუდენტთა დასვენების, შემოქმედებითი ღონისძიებების თვალსაზრისით. ჩვენ თანამედროვე სტილის უნივერსიტეტი ვართ. ჩვენი უნივერსიტეტი მისმა უწმიდესობამ და უნეტარესობამ სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა ილია მეორემ დააფუძნა, როგორც საერო უნივერსიტეტი, როგორც საერო უნივერსიტეტი ხასუს მამამას, ანუ ისეთი უნივერსიტეტი, რომელსაც ყველა პროგრამა აქვს იმ სტანდარტების მიხედვით, რაც ნებისმიერ საერო უნივერსიტეტს გააჩნია. ეს უნივერსიტეტი, როდესაც მისმა უწმიდესობამ და უნეტარესობამ 2008 წელს დააფუძნა იმიტომ, რომ იმ დედა უნივერსიტეტს, რომელიც 1918 წელს დააფუძნა დიდმა ივანე ჯავახიშვილმა და როდესაც ცოდნისა და რწმენის სანთელი ერთად დაანთეს უწმიდესმა და უნეტარესმა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა კირიონ მეორემ და დიდმა ივანე ჯავახიშვილმა, აი ამ ცოდნისა და რწმენის სანთელს რაღაც დიდი პრობლემები ჰქონდა მაშინ შექმნილი და აი ამიტომ იყო, რომ მისმა უწმიდესობამ და უნეტარესობამ მიიღო გადაწყვეტილება საერო თანამედროვე ტიპის სასწავლებელი გახსნილიყო აი აქ ამ ტერიტორიაზე ყოფილი დოსააფის შენობაში. ეს ერთი შენობა დოსააფისა იყო, ეს მეორე კი ჩვენ ავაშენეთ შემდგომ და თქვენ დარწმუნდებით, აი დღევანდელი დღიდანვე დარწმუნდებით, რომ ეს არის თანამედროვე უნივერსიტეტი. ამ უნივერსიტეტში ყველა პირობაა შექმნილი ნამდვილი შემოქმედებითი მუშაობისათვის. ამ უნივერსიტეტს ყავს არაჩვეულებრივი პროფესურა, ამ უნივერსიტეტს ყავს არაჩვეულებრივი სტუდენტობა და თქვენი სახით კიდევ ახლები ემატებიან. მე უფლება მოსილი ვარ მისი უწმინდესობის და უნეტარესობის სახელით მოგილოცოთ დღევანდელი სასწავლო წელი. გუშინ შევხვდი მის უწმინდესობას და უნეტარესობას და მან საგანგებოდ დამავალა, რომ თქვენთვის გადმოვეცათ, რომ ის გილოცავთ ახალ სასწავლო წელს და როგორც კი შესაძლებლობა მიეცემა, აუცილებლად მობრძანდება უნივერსიტეტში და თვითონ შეასრულებს ამ მისიას. ამავე დროს მინდა მოგილოცოთ პატრიარქის სრულუფლებიანი წარმომადგენლის ბოდბელი ეპისკოპოს მეუფე იაკობის სახელით, რომელიც სამწუხაროდ ვერ ესწრება დღევანდელ სამ ჩვენ მილოცვას, მაგრამ შემდგომ ექნება შესაძლებლობა, რომ შეხვდეთ თითოეულ თქვენთაგანს და მოგისმინოთ. მინდა ჩვენი პროფესორ მასწავლებლების სახელით, ასევე პირადად ჩემი სახელით მოგილოცოთ ახალი სასწავლო წლის დაწყება და გითხრათ ჩემო ძვირფასებო, რომ ჩვენი კარები, რექტორის კარები, კანცლერის კარები, კაბინეტს გულისხმობ, ყოველთვის ღია, ნებისმიერ დროს შეგიძლიათ თქვენ მობრძანდეთ და ყველა იმ პრობლემებზე, რომელიც წარმოიშობა, თქვენ მობრძანდეთ და მიიღოთ ჩვენგან პასუხი, დახმარება, მხარდაჭერა. აი ეს ურთიერთ თანადგომა,
არსებითი უნდა იყოს ჩვენ შემდგომ საქმიანობაში. დღეს ჩვენ ქვეყანას სერიოზული პრობლემები აქვს და პირველ ყოვლისა პრობლემა არის განათლებაში, განათლების სფეროში, თქვენს კომპეტენტურ განათლებაზე, თქვენს პატრიოტობაზე, თქვენს სამშობლო სიყვარულზე ბევრადაა დამოკიდებული ჩვენი ქვეყნის მომავალი. მას გილოცავთ ამ მომავალს და გისურვებ წარმატებას და აქვე დავძენ, სანამ სიტყვას გადავცემდე ჩვენ პროფესორებს, ჩვენს მიმართულების ხელმძღვანელებს, დეკანებს, კანცლერს, რომ დღეს თქვენთვის საგანგებოდ უნივერსიტეტში 12 საათზე გამართება გამორჩეული კონცერტი თბილისის მერიასთან არსებული მუსიკალური ანსამბლ Big Band-ისა და ემზადებიან კიდეც ისინი შარშანაც ასეთი შესანიშნავი კონცერტი მოგიძღნეს თქვენ და წელსაც გექნებათ ეს შესაძლებლობა, რომ აი ეს კონცერტი, ეს კონცერტი მოისმინოთ და იყოთ თანაზიარი იმ სიხარულისა, რომელიც დღეს თითოეულ ჩვენთაგანს გვაქვს. კიდევ ერთხელ გილოცავთ ჩემო ძვირფასებო. ერთი წუთით არ გაიძრეთ, ძალიან გთხოვთ მომისმინეთ ერთი წუთით. დღეს საქართველოში და მსოფლიოში ყველა ფერმა კომერციალიზაცია განიცადა. ეს შესანიშნავი ანსამბლი, რომლის დამაარსებელიც ბატონი გაიოზ კანდელაკია, აი ამ კონცერტით სადაც არ უნდა წარსდგეს, ათეულ ათასობით ლარს და დოლარშიც თუ გინდა გადავიყვანთ, დაიმსახურებს და მიიღებს კიდეც. ჩვენთან საქართველოს საპატრიარქოს წმინდა ანდრია პირველწოდებულის სახელობის ქართულ უნივერსიტეტში უკვე მერამდენედ მობძანდა ბატონი გაიოზი თავისი შესანიშნავი კოლექტივით.
რატომ ხდება ეს ჩემო ძირფასები? რასთან გვაქვს საქმე? ერთის მხრივ დიდი პატივისცემა და სიყვარული, მისი უწმინდესობის და უნეტარესობის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორის მიერ დაფუძნებული უნივერსიტეტისადმი და მეორეს მხრივ პასუხისგებლობა საქართველოს მომავლის წინაშე. დასამალი არ არის, რომ დღეს ჭეშმარიტი ხელოვნება, ფსევდო ხელოვნებამ ჩაანაცვლა ხშირ შემთხვევაში. ჭეშმარიტი მუსიკა, ფსევდო მუსიკამ ჩაანაცვლა ხშირ შემთხვევაში. გენიალური ხელოვნება ძალიან მარტივად აღსაქმელია. ნებისმიერ თქვენთაგანს ახალგაზრდებს გულისხმობ, მიქელანჯელოს საიდუმლო სერობა რომ ნახავთ, არ დაგჭირდება ძებნა, რომელია იუდა. აი ეს არის სწორედ გენიალობა. და დღეს, როდესაც ჩვენ უსმენდით ამ შესანიშნავ ანსამბლს, რომ გენიალურია მათი თვითეული შესრულებული სიმღერა, რეპერტუარი და რომ ემსახურება რას? რომ თქვენში გაღვივდეს, გაძლიერდეს წეშმარიტი ხელოვნების სიყვარული. აი ამის გამოხატულება იყო და ერთი საათის და მეტის მანძილზე ჩვენ დავფრინავდით ზეცაში და აი ახლა დავბრუნდით მიზაზე. არ ვიცი, როგორ გამოხატო ჩემი უდიდესი მადლიერება, ჩემი უდიდესი პატივისცემა თვითეული თქვენთაგანის, აი ამ შესანიშნავი კოლექტივის მიმართ და განსაკუთრებით კიდევ ერთხელ გამოხატო მადლობა ბატონი გაიოზის მიმართ, რომელმაც კიდევ ერთხელ დაამშვენა ჩვენი უნივერსიტეტი, კიდევ ერთხელ ამაღლებული განწყობა შეზინა დღევანდელ ახალი სასწავლო წლის დაწყებას. მადლობთ ყველაფერი ამისათვის. ბატონო გაიოზი, თქვენ ხომ არ მიმართავთ ამ ახალგაზრდებს ორიოდე სიტყვით? დიდი მადლობა მინდა და მე გვაქვს პატარა სიმბოლური საჩუქრები და ერთხელ კიდევ აქვს აპლოდისმენტები. მადლობა. მიყურეთ, მიხარია ჩემო საყვარელო ახალგაზრდებო, იცოდეთ რომ ეს ჩვენი ორკესტრი იმიტომ შეიქმნა, ჩვენ და იმიტომ დავაარსეთ, რომ ჩვენ გემოვნება გავგზავნოთ ჩვენს საქართველოს, ჩვენს სტუდენტობას და ისე როგორც თქვენი უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა, ბატონი ვახტანგი, აგე ბატონი ოთარი, ჩემი პატრონ კაცობის მეგობარი, რომელიც ყოველთვის იყო ამისი ის რაღია, როგორმე ორკესტრი მოსულიყო აქ, ჩვენ ძალიან მოგწონს აქ მოსვლა ყოველ წელს. ეხლა რომ დაიხურება, დამთავრდება სასწავლო წელი, პირობას გასწრებთ სასწავლო წლის ფრიადებზე რომ ისწავლეთ ყველა, ესე იგი მაღალ ქულებზე სასწავლო ბოლოს კიდე მოვალ და სულ სხვა რეპერტუარს მოვიტან და გავერთოთ ერთად. ჩვენ ემეცოლე საპატრიარქოს უნივერსიტეტი არის ყველაზე წარმატებული უნივერსიტეტი, უბრწყინვალესი პროფესორ მასწავლებლობა ყავთ, მე ვიცნობ ბრავალს, აქ უბრწყინვალესი ხელმძღვანელობა ყავთ და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი თქვენია და აქ თქვენ გაიზრდებით ლიდერები საქართველოსი და ეს ბიგ ბენდის თქვენია და ერთად ვიყო და ერთად ვისიამოვნო ემესკოლე. კაიდან თიყავით ბედნიერად და მივესალმები ჩვენს მუსიკოსებს, მომღერლებს, რომლებიც არიან მონტე-კარლოს გრან-პრის მფლობელები ბატონო ჩემო და აიხა ჩამოვიდნენ საერთაშორისო ორი ჯაზ ფესტივალიდან. ეს არის სერბიის ფესტივალი და ბულგარეთის და ალბათ მაისის, მომავალ წლის მაისში ამერიკაშია ორკესტრი მიწვეული და ესეთი რამეც არავის არ ღირსებია, რომ ამეთ ქართული ჯაზ ორკესტრი ჩასულიყო იმ კონტინენტზე. ეს პირველად მოხდება ალბათ. ისე რომ ძალიან ბევრი რამ გვაქვს ორკესტრთან დაკავშირებით მოსაყვანი, თუ გაინტერესებთ ჩვენ მოგძანდით ჩვენთან სარეპეციოში, თუ გაინტერესებთ გაეცანეთ ჩვენ ცხოვრებას და ჩვენ კიდევ ჩვენ ცხოვრებას გავესწრობით და ვამაყობ თქვენით. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მე მინდა ბატონო გაიოს პირველი თქვენ მოგართვათ სამახსოვრო, ეს გახლავთ ჩვენი უნივერსიტეტის სახელით და ამის გარდა საგანგებოდ მოგართვათ ასწლოვანი მატიანე ჩვენი ეკლესიის ისტორიისა 917 წლიდან, რაც და გაინტერესებთ პატრიარქები თუ მღვდელმთავრები ყველა იქნება აქ. მე მინდა ბატონ კახა მარკოზაშვილს ვთხოვ დირექტორს ანსამბლისას და
გადავცეთ სიმბოლური საჩუქარი ჩვენი უნივერსიტეტის სახელით. დიდი მადლობა. მე ვიდავთო ბატონ გიორგის სუხიტაშვილს. ბატონო გიორგი, აქეთ მომზადეთ. მინდა დიდი სიყვარულით და პატივისცემით მოგართოთ, გაიხარეთ. ბატონ ზაურ შავგულიძეს. ბატონო ზაურ, უღრმესი მადლობა თქვენ. მადლობა. ბატონ ვასილ დოლიძეს. დიდი მადლობა ბატონო ვასილ, სიხარული და ბედნიერება თქვენ. ქალბატონ მაია ბარათაშვილს. ქალბატონ მარიკო ებრალიძეს. ქალბატონ ნინი გველესიანს. ქალბატონ ნესტან ჯიბლაძეს. და დინი ვისალაძე, რომელიც ძანდება. ქალბატონ დინი ვისალაძეს მოვზანდით. და დანარჩენ წევრებს მინდა მოახსენოთ, რომ შემდეგ, როდესაც რაც ბატონმა გაიოზმა ბძანა, რომ შეხვედრა იქნება, დანარჩენები მიიღებთ აუცილებლად ყველანი უნივერსიტეტისაგან საჩუქარს. დიდი მადლობა.